და როგორ უნდა შევძლოთ ივანიშვილის დამარცხება, როგორ აპირებთ ჩვენს დახმარებას? ასეთი იყო ერთ-ერთი სტუდენტის კითხვა, რომელიც მან დაუსვა საქართველოში ევროკავშირის ელჩს პაველ ჰერჩინსკის. ახალგაზრდები ამ წუთებში წყვდებიან დიპლომატიური მისიის ხელმძღვანელს. ჰერჩინსკი გაიმეორა, რომ რუსული კანონის მოქმედების პირობებში ევროინტეგრაციის გზაზე ქვეყნის წინსვლა არის შეუძლებელი. ნანო ჩაკვეტაძე აშუქებს ამ შეხვედრას, ის გვეტყვის მეც სტუდენტების კითხვებზე და ადრესატის პასუხებზე. ნანო, გისმენთ. ევროკავშირის ელჩის შეხვედრა სტუდენტებთან ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტში ამ წუთებში გრძელდება. ახალგაზრდები ჰერჩინსკის ბევრ თემაზე ესაუბრებიან, თუმცა როგორც ეს მოსალოდნელი იყო, რასაკვირველია, ერთ-ერთი ყველაზე საკვანძო და მნიშვნელოვანი შეკითხვები დაისვა სწორედ რუსულ კანონთან დაკავშირებით, იმ გამოწვევებთან დაკავშირებით, რომელთა წინაშეც ჩვენი ქვეყანა სწორედ რუსული კანონის მიღების შემდეგ აღმოჩნდა. ელჩმა თქვა, წინა წელს აღნიშნეთ ისტორიული მონოპოლარი, კანდიდატის სტატუსი. ევროინტეგრაციის პროცესის სრულყოფა ქვეყნისთვის დაწესებული 9 პუნქტისა და ეგრეთ წოდებული რუსული კანონის გაწვევის გარეშე კი წარმოუდგენელია. როგორც ჩანს, ელჩი ჰერჩინსკი ისევ მკიცია თავის პოზიციაში. ის ამბობს, რომ საქართველოსთვის ევროკავშირის ოჯახის კარიერა საკვირველია ღია, თუმცა ამ გზაზე, ევროინტეგრაციის გზაზე, საქართველოს თავისი წილი სერიოზული პასუხისმგებლობების აღება მოუწევს. წინა წელს აღნიშნეთ ისტორიული მონაპოვარი სტატუსი. ევროინტეგრაციის პროცესის სრულყოფის მიზნით ქვეყანას დაუწესდა 9 პუნქტის შესრულების ვალდებულება. ამ პუნქტების შესრულების გარეშე პროცესის სრულყოფა ვერ მოხდება. ამ კანონის გაწვევის გარეშე ევროინტეგრაციის გზაზე საქართველოს წინსვლა შეუძლებელია. მსჯელობაა გახსნილი, შეიძლება ვიზა ლიბერალიზაციის საკითხი გადაიხედოს. ეს რიგით მოქალაქეებსაც გუნებს. გვესმის მაღალი ტრიბუნებიდან დასავლელ პარტნიორებს გლობალური ომის პარტია დაცხადებენ. ამ კანონის გაწვევას უკან არავინ აპირებს, როგორც ვისმეთ მთავრობის არომადგელებისგან. რა იქნება თქვენი პასუხი ამ ყველაფერზე? კონკრეტული ნაბიჯები რა დევს მაგიდაზე? მე ვარ ქართველი და მაშასადამე მე ვარ ევროპელი. როგორ აპირებთ ჩვენ დახმარებას? ეს კანონი უკვე მიიღეს. რუსი ოლიგარქი ივანიშვილის დამარცხება როგორ უნდა შევძლოთ? ადამიანის უფლებების უხეში დარღვევის ძალიან ცხადი მტკიცებულებები გვჭირდება. რამდენად დიდია ჩვენი მხარდაჭერა? ძალიან დიდი. აბა, კანდიდატის სტატუსი როგორ მიიღეთ? ვერ გექნებოდათ კანდიდატის სტატუსი ჩვენ, რომ არ გვინდოდეს ერთ-ერთი ჩვენგანი იყოთ. ელჩს კითხეს ვიზა ლიბერალიზაციის შესაძლო შეზღუდვასთან დაკავშირებითაც. სტუდენტებმა კითხეს, რა ბედიელი თრიგით მოქალაქეებს, საქართველოს მოქალაქეებს იმ შემთხვევაში, თუ კი დაწესდება მსგავსი შეზღუდვები და თუ კი საქართველოს მოქალაქეები ვეღარ შეძლებენ თავისუფლად გადაადგილებას ევროკავშირის ქვეყნებში. ელჩი ჰერჩინსკი ამტკიცებს, რომ ამის ინტერესი ევროპულ ოჯახში არავის აქვს, არავის სურს, რომ მთავრობის ნაბიჯების გამო სინამდვილეში რიგითი მოქალაქეები თუნდაც ამ ფორმით დაისაჯო. მაგიდაზე რამდენიმე ოფცია დევს. თუ საუბრობთ იმაზე, რომ ვინმე კონკრეტულად უნდა დასანქცირდეს, ამისათვის 27-ვე ქვეყანა შორის თანხმობა უნდა მიიღწეს. არავის უნდა დაისაჯოს მოსახლეობა რიგითი მოქალაქეები ვიზა ლიბერალიზაციის გაუქმებით. მე პირადად ვაჟღერებ მყარ პოზიციას. რიგითი მოქალაქეები არ უნდა დაისაჯონ ამ გზით. ინდივიდუალური სანქციები რთული, მაგრამ შეუძლებელი არ არის. ევროკავშირის ელჩის შეხვედრა ახალგაზრდებთან, სტუდენტებთან ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტში, როგორც გითხარით, ამ წუთებში გრძელდება. ელჩი დაგვიხმარდა, რომ მედიასთან, ჟურნალისტებთან უკვე დამატებითი კომენტარები შეხვედრის დასრულების შემდეგ იქნება.